Socialura Dautsvali Jambul Shotadze Batumis Merias uqurdghebobashi aqjaris garemos datsvis inspektsias ki usaphuzlo dajarimebashi adanashaulebs. Upleba Damtsvel Tamas Bakurdzestan ertad Shotadzem dghes Batumis Merias sasamartlosa da garemos datsvis inspektsias tkhovnit mimarta rom gaithvalitsinon misi mdgomareoba, moukhsnan jarima da daubrunon qutnili avtomobili. Sakme shemdegshia, Shotadze irtsmuneba rom Merias sheshit uzrunoqopis tkhovnit ramdenjerme mimarta, tumtsa uqveba Socialura Dautsveli ojakhis tkhovna ar daakmaqopila amis shemdeg ki ojakhma მიწაზე არსებული ხემოჭრა. გარემოს დაცვის ინსპექციამ კი როგორც მოქალაქე ამტკიცებს, შაშის უკანონოდ მოჭრისთვის 1000 ლარით დააჯარიმა და კუთვნილი ავტომობილი ჩამოართვა. შოთაძე ამბობს, რომ საქმეზე სასამართლო მოსმენა გუშინ გაიმართა, თუმცა ოჯახის მდგომარეობის გათვალისწინებით პროცესი დროებით გადაიდო. ოფისში ჩავწერე, თხოვნითაც ჩავწერე, რომ არ ყოფილიყო ვიყავი სოციალურად დაუცველი და არ შემეძლო ამ ჯარიმის გადახდა. Onda gushi mkonda sasamartlo, sasamartlo da gadaqvita, anu iman garemos datsvam gadaqvita, rom unda damekisos manknis shamortveba, sheshis shamortveba da 1000 lariani jarima. Ojakhi romelmats mimarta khelisuflebas sapsebit kanonieri gzit da miigo uari, izulebuli iqos tavis sakotar nagvetshi mogledjili, titkvis mogledjili khe zaboego da amdros sakhmtsipo mas achedebs da artmebs sheshasats avtosatransporto sashvolebas romelits iqo natqovari da amas emateba kide ჯარიმა. ეს არის სრულიად უპასუხისგებლო დამოკიდებულება. პირველ რიგში ყველასთვის არა მარტო ჯამბულ შოთაძისთვის, ანუ ყველა მოქალაქესთვის, რომელიც კერძო საკუთრებაში მოიპოვებს ხეტყეს და მის ტრანსპორტირებას აკეთებს ერთი ადგილიდან მეორე ადგილას, აუცილებელია იცოდეს ის, რომ არამარკირებული ხეტყის ტრანსპორტირებისათვის სავალდებულოა ქონდეს მას მუნიციპალიტეტის მიერ გაცემული ადგილწარმოშობის ცნობა. მოსამართლემ განუმარტა ეს უფლებებით მისთვის კარგად არის დღეს უკვე ცნობილი და მიცა გონივრული ვადა, რომ წარმოადგენს მტკიცებულებები აი ამ კუთხით, რომ ნამდვილად არის თუ არა ეს ვინმეს კერძო საკუთრებაში მოპოვებული, სად არის მოპოვებული და კიდევ ხო მეორე გარემოება იყო, სოციალურ დაუცველთა ფენას მიმეკუთვნებიო და ამ კუთხით უნდა წარმოადგინოს ცნობა.